საღამოშვიდობისა მოგესალმებით. ემოციური დღეა დღეს თქვენთვის. რა მოლოდინი გაქვთ თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? რომ გითხრათ რომ არ ნერვიულობო მოგატყულებდით. ყველა მშობელი ნერვიულობს, როდესაც შვილი განსაცდელი წინაშე არის. მაგრამ დეპრესიაში ნამდვილად არ ვიმყოფები. იმიტომ რომ ჩემი შულს არ ასამართლებენ არც ქურდობაზე, არც მეკრთამეობაზე, არც სხვა რაღაცაზე, სამშობლოს სიყვარულზე ასამართლებენ და ეს მე მეამაყება. ნიკა არის ვაჟკაცი, გირაო გადახდილი აქვს და გირაოს გირაო კანონით არ არის გათვალისწინებული და იცით რა არის, როდესაც თვითონ მთავრობას მოპარული აქვს ძალაუფლება, როდესაც უკანონო ზიან პარლამენტში ეს ბატონები და ქალბატონები და ნიკას ჭკუას ასავლიან, ეს არის საშინელება ჩემთვის მოსასმენად ძნელი, მაგრამ მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ ვიცი რომ ნიკა არაფერს ცუდს არ გააკეთებს და გააკეთებს და ეს სხვა ოპოზიციური პარტიები ასე გვერდით რომ უდგანან ნიკას, ეს მე ნამდვილად მეამაყება. ბატონო ზორა, დღეს იმუნიტეტის მოხსნის მეორე წრე იყო, ხომ? თქვენ ადევნებდით ამას თვალს და მოულოდნელობები ალბათ აღარც იყო, ალბათ ელოდით ასეთ შედეგს, თუმცა გასულ პარლამენტში მოინახა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის მინდა წავიკითხო და გავახსენო საზოგადოებას მარიამ ჯაში, მირიან ციკლაური, რომან კაკულია ქართული ოცნებიდან, ვინც არ მოაწერა ხელი იმუნიტეტის მოხსნის პირველ ტალღას. აი, ახლა თუ გქონდათ ვინმესგან ამისი მოლოდინი, თქვენი პირადი დამოკიდებულების გამო, თუნდაც თქვენთან ურთიერთობის გამო, ერთ-ერთმა მაგალითად ევროპელმა სოციალისტმა ბატონმა ზილფიმიანმა თქვა, რომ ნიკამელიას მამამო ბევრი სტენტი ჩამისვაო და ხმას ვერ მივცემ მისი შვილის წინააღმდეგ. რაღაც მსგავს თუ ელოდი, სხვა შორის მან არც წინააღმდეგი მისცა, არც მომხრე მისცა. საერთოდ არ მიიღო არც ერთმა ევროპელმა სოციალისტმა პატრიოტთა ალიანსის კვოტით შესულმა ხმა, არ მიიღო მონაწილეობა ამ კენჭისყრაში, მაგრამ თუ გქონდათ ვინმესგან კიდევ დამატებით ასეთი მსგავსი მოლოდინი, თქვენი პირადი ურთიერთობების გამო. იმის შემდეგ რაც პირველი იმუნიტეტის მოხსნა იყო და იქ უმრავლესობა თითქმის ყველა ჩემი ავამტყოფი შვილი ან თვითონ ავამტყოფი იყო ან შვილი იყო იმათმა რომ ისე იმოქმედეს და ამ პარლამენტთან არავითარი ნაცნობობა, მეგობრობა ან რამე არ მაკავშირებდა. მით უმეტეს ეს ის მაგრამ ფიქრობდი რომ აი დუმბაძის ქალიშვილი, რომელიც ბატონი ნოდარის ქალიშვილია, ის მაინც რაღაცას გააკეთებდა, მაგრამ ქალბატონ ჩარკვიანს რომ გუშინ დაუწერა, ვიფიქრე რომ ეს ოცნების ხალხი არიან და ვირუსი აქვთ ამათ რაღაცნაირი ვირუსი, რასაც ოცნება ქვია. ტვინი აქვთ დახშული, ვერ აზროვნებენ, საქართველოს სიყვარული არ აქვს წინა პლანზე, არ უყვართ საქართველო, თორემ ეხლა იმის დროა ნიკა მელიას ამბავი აი ასე სწრაფად გაიტანონ ყველაფერი, სხვა პრობლემები საქართველოში არ არის, ხალხი შიმშილობს, ხალხი შიმშილისგან იღუპება, სამუშაო ადგილები არ აქვთ, მთავრობა არაფერს არ აკეთებს და გადატანილია მხოლოდ აქცენტი ნიკა გირაოს გადაუხდელობაზე, როცა გადაიხადა და როდესაც ბინა არის ჩადებული, რომელიც 9 მილიონზე მეტი ღირს, ნუ თუ 30,000 არის ეს ბინა შეფასებული, ამდღარიყვნენ და
დაედგინათ რომ ეს ბინა უფრო მეტი ღირს ვიდრე 30,000, მაგრამ მაგათ აწყობს ესა და ამდა რა წესია ზიზღი ისენით რომ ელაპარაკებიან ზიზღი ჩხებს მაგათგან როდემდე უნდა იყვნენ ასე და რას ფიქრობენ დიდხანს ესენი არ იქნებიან იმ სავარძლებში და მე როგორ იცხოვრებენ როგორ შეხვდება ხალხს შეხედავენ ხალხს თვალებში იმასაც ნახავ ეს მთავრობა არ არის გავრილოვზე ამბობენ რომ გავრილოვი და ნიკა შეკრული არისო ხალხო ღორის ტყავი გაქვთ აქ ცხენიათ რას კადრულობთ ეს მდინარაძე ვინ არის ესა არ ცხენია მაგას ცოლშვილი ყავს ბავშვები ყავსა ბავშვებს თვალებში როგორ უყურებს ეს არა კაცი ესა როგორ შეიძლება რომ გავრილოვთან დააკავშიროს ნიკა რომელიც ნიკა იბრძვის მხოლოდ საქართველოს წარმატებისთვის ვერაფერი ვერ მოუძებნეს ნიკას მარტო გირაო მოუძებნეს გირაო მე ამაყი ვარ მე მამა ვარ მე მშობელი ვარ რომ მე ამაყი ვარ რომ ასეთი შვილი მყავს რომელიც სიმართლისთვის იბრძვის თავს არ ზოგავს კი მეწოდება ძალიან მაგრამ ამავე დროს მეამაყება გცხვენოდეთ თქვენ ოცნების წევრებო პარლამენტში რომ იჯექი დღეს გავრილოვიჩებო გავრილოვნებო რა არ ცხენიათ როგორ დააკარგეთ სად გაიზარდეთ რომელ ოჯახში გაიზარდეთ როგორ არ ცხენიათ როგორ მიდიხართ სახლში და ცოლშულს უყურებთ თვალებში დადგება თქვენი დრო მალე და თქვენ ნახავთ თქვენ რა დაგემართებათ აი მაშინ გეკნებათ ივანიშვილის მიერ ნაბოძები ბილეთები უცხოეთში წასვლა აი ნახავთ საქართველოს არ გადაშენდება ნახეთ დღეს პარლამენტის წინ რამდენი ახალგაზრდა დგას რამდენი ახალგაზრდა იცავს ნიკას კი არ იცავს საქართველოს მომავალს იცავს გცხვენოდეთ თქვენ გცხვენოდეთ კოცებო პარლამენტი კი არა ჯოგი ხარ ჯოგი შეყრილი მანდა ბატონო ანზორ აი არ გაგაწყვეტნეთ იმიტომ რომ ძალიან ემოციური იყო ეს თქვენი ნაწილი და მინდოდა რომ ბოლომდე გეთქვათ რაც ჰქონდათ სათქმელი მაინც რატომ მიგაჩნიათ რომ გახდა თქვენი შვილი სამიზნე აი რატომ გასაგები ის ახლა გახდა ნაცმოძრაობის თავმჯდომარე მანამდე იყო ერთ-ერთი ლიდერთაგანი მაგრამ მაინც რატომ ნიკა იცით რა არის ნიკას აღმოაჩნდა ისეთი თვისებები კომუნიკაბელურია ძალიან უყვარს ხალხი ძალიან პატივცემს სხვა ადამიანის აზრებს ყველაფერი წარმოიდგენთ თქვენ ოდესმე რომ ქალბატონი ნინო ბურჯანაძე ან ბატონი შალვა ნათელაშვილი ან კიდევ სხვები ნიკას გვერდში დაუდგებოდნენ ასე ხომ განსხვავებული პოზიციის პარტიები არიან აბსოლუტურად, მაგრამ ნიკაში ხედავენ გამაერთიანებელ ოპოზიციონერს, რომელსაც უნდა მხოლოდ საქართველოს მომავალი, ბედნიერი მომავალი. ნიკა აირჩიეს, აი არჩევას თუ უყურებდით და ნამდვილად სიმართლეს გეტყვი, არც მინდოდა რომ აერჩია თავმჯდომარედ, ვიცოდი რომ ხელა თავსატეხი იქნებოდა შემდგომ ეს, მაგრამ რა უპირატესობით გაიმარჯვა და რა ნაბიჯები, ქმედითი ნაბიჯები გადადგა, ახალგაზრდები მოიზიდა, ეს პარტია უფრო გაძლიერდებოდა, უფრო დამშვენდებოდა, უფრო საქართველოსთვის უფრო მეტ წარმატებებს მოიტანდა და ეს ვერ აიტანა კოცებმა და ივანიშვილმა პირველ რიგში, რომელიც ეხლა იმალება ან ბუნკერში, ან თავის იმაში ჭორვილაში.
რა გააკეთა, რა იმედი მქონდა მე 2012 წელს მაგას რომ ხმა მივეცი და მეგონა რომ აი ღმერთმა გამოგვიგზავნა ადამიანი რომელიც საქართველოს იხსნის და იმის მაგივრად რომ ის კარგი გაეკეთებინა რაც ნაციონალებს ჰქონდა იმის მაგივრად ის ცუდი წამოწია და კუბში აიყვანა და შეგვაზიზღავ ყველას თავი გადით ქუჩებში გადით ბაზრობებზე და ნახავთ ხალხი როგორ ლანძღავს როგორ მოიხსენიებს ივანიშვილს რამხელა რეიტინგი ჰქონდა რატომ ვის მიაქვს საფლავში 2 მეტრო მიწა უნდა მეტი არაფერი ადამიანს საწაიღებს იმ ქონებას მაგრამ სახელი საუკუნები რჩება და აი ეს მონები რომ მყავს პარლამენტში ყველა მონა ის ცნობილი სპორტსმენია თუ ის პიანისტი რომ არის ბოლქვაძე თუ რაღაცა ვაიმე მაგათ ფსიქიატრები ჭირდებათ აუცილებლად რომ მოვიდნენ გონს გონიათ რომ ყველაზე მაღლა დგანან დღეს და ყველაფერი შეუძლიათ არა ჩემო კარგებო პირველ რიგში საჭიროა საქართველოს სიყვარული ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნება სათავეში პეტრე თუ პავლე თავარია რომ ქართველ ხალხს მიხედოს რომ გაჭირებული არ იყვნენ ბატონო აი ბოლოს მაინც მინდა გკითხოთ შივრები არ იყვნენ ბოლოს მინდა გკითხოთ აი ჩვენი დროც იწურება სტუდიაში წყავს სტუმრები, ამიტომ მინდა რომ ბოლო კითხვა დაგისვათ. მაინტერესებს მაინც მზად ხართ ასე გამოდის ოჯახი იმისთვის რომ ნიკა შეიძლება დააკავონ ხვალ. უახლოეს 24 საათში სასამართლომ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. მზად ხართ და მიგაჩნიათ რომ ეს მისი სწორი პოზიციაა. კაბატონინო, მე და ჩემ მეუღლეს ჰქონდა გუშინ გვიან ღამე საუბარი. და ერთმანეთი გავამხნევე და უთხარით რომ ჩვენ გავზარდეთ შვილის სწორად, ჯამთელად. კაცი რომელიც საქართველოს ემსახურება, იჭერენ არა იმისთვის რომ ქურდობდა, ანდა ქრთამებს იღებდა, არამედ იმიტომ რომ საქართველო ასე უყვარს, ჩვენ უნდა ვიამაყოთ მაგითი. გამსახურდია იყო ციხეში და მერაბ კოსტავა და კიდევ ბევრი პატრიოტები და ჩემი შვილი გამონაკლისი არ იქნება მე ჩემ შვილს ყოველთვის დაუდგები გვერდით და ყოველთვის მაგის ოჯახს მივხედავ სანამ ჯამთელობა ხელს შემიწყობს თუ არა და ძალიან დიდი მეგობრები ყავს და ყველაფერი კარგად იქნება ისე რომ ჩემ შვილის მოქმედებას მე ვამართლებ და მინდა კოცებს მიმართო რომ გრცხვენოდეთ აი ამ სპექტაკლისთვის რაც დღეს დადგით აი გრცხვენოდეთ რომ ასე დაჩქარებული მეთოდით რომ ნიკას გასამართლება გინდათ ვითომ და დიდი ტერორისტი იყოს თვითონ ტერორისტებს მიხედეთ საზღვარი რომ ტრასამდე ჩამოვიდა იმას მიხედეთ იმაზე ინერვიულეთ და არა ნიკას აი ასეთ კაცობაზე დიდი მადლობა თქვენ და ყველას მივესალმები ქალბატონი თაკო ჩარკვიანია რომელსაც უდიდეს პატივს აცემდა ბატონი ჯანსუღი იყო ჩემი ძალიან დიდი მეგობარი და ქალბატონ თამარისთან მე მეგობრობ და მიამაყება. მადლობთ ბატონ ანზორ სიმშვიდეს გისურვებთ თქვენს და თქვენს მეუღლეს. მადლობა ჩვენ გადმოვინაცვლებთ ახლა სტუდიაში სადაც უკვე წარმოგიდგინეთ სტუმრებით